პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ჯანდაცვის და ეკონომიკის სამინისტროებს ქვეყნის ეტაპობრივი გახსნის დაგეგმა დაავალა. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ მთავრობის უწყებათა შორისი საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე რამდენიმე დღის წინ განაცხადა. დაგვიანებულია თუ არა პრემიერის დავალება და ზოგადად რამდენად დროულად პასუხობს მთავრობა ქვეყანაში პანდემიით შექმნილ გამოწვევებს. ამ კითხვაზე პასუხი საქმიან დილას ბიზნესების გარდა ეკონომისტმა სოსო ბერიკაშვილმა გასცა. როგორც მან აღნიშნა, დღეს ეკონომიკის კონკრეტული დარგები განსაკუთრებულად რთულ ვითარებაში აღმოჩნდა. ამის ძირითადი მიზეზი კი მთავრობის მხრიდან არათანმიმდევრული ნაბიჯების გადადგმა. ანუ პირდაპირ პრემიერისგან არ მიგვიღია არანაირი გარანტიები, ანუ მთავრობას როგორც ერთს არ მოუცია არაფრის გარანტია. პირობა რომ მოქცეს ახლა რამდენიც შესრულებენ მაგრიობას, ეს კიდევ სხვა ამბავი არის, მაგრამ არც მოუციათ ეს პირობა. ბატონმა გამყრელიძემ თქვა ისე სხვათა შორის, რომ რაღაცებს აპირებენ და მერე გეტყვიანო და არასწორი კომუნიკაციაა ეგეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, რომ სწორი მოლოდინები ქონდეს და რაღაცა დაგეგმოს. რაც შეეხება კონკრეტულ ბიზნესებს, რომლებიც უკვე თითქმის ერთი წელია ლოკდაუნშია, ხოლო უმეტეს მათგანს სახელმწიფოსგან არანაირი შეღავათი არ მიუღია. იციან, რომ თუ უახლოეს მომავალში ვერ გაიხსნებიან, კრიზისი მომავალში მათ ბაზარზე ყოფნას ავტომატურად გამორიცხავს. ფიტნეს კლუბის ოქტოპუსის წარმომადგენლის თქმით, სწორედ შექმნილმა ვითარებამ ბანკიდან სესხის აღებისკენ უბიძგა. პრინციპში მთელი წინა წელი, ანუ 2020 იყო გაჩერებული კომპანია და ნუ 2021-ის პირველი კვარტალიც ბუნებრივია ცოტა ისეთ ზარალიანი იქნება. ხო, შესაბამისად ჩვენი სახსრებით ვერ შევძლებთ რანაირად გახსნას, მოგვიწევს ბუნებრივია დამატებით სასაცხოვლებელების აგება 100-200000 ლარი, თუმცა მაგას უკვე გაწდება ეს თანხა, იმიტომ რომ ყოველ თვე ბუნებრივია დამატებითი ვალდებულებები მატულობს. ინჯგუფი, რომელიც სასტუმროებს თბილისის გარდა სამთო-სათხილამურო კურორტებზეც ფლობს, მისი წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ თუნდაც თებერვლის თვეში გახსნის იმედი ჰქონდა, თუმცა დღეს ეს სათუო საკითხს წარმოადგენს, რაც თავისთავად ბიზნესას არალებს. თბილისში და არც სამთო-სათხილამურო კურორტებზე არ არის სტუმრები, არ ყავს ხალხი. თბილისში შესაბამისად თუ არ იქნება გახსნილი უცხოელებისთვის ქვეყანა, არავინ არ მოვა, ანუ არც ერთ ქართულში და ტურიზმზე ვერ იმუშავებს თბილისის სასტუმროები. და რაც შეეხება სამთო-სათხილამურო კურორტებს, თუ ეხლაც არ გახსნეს, ანუ პირველი თებერვლიდან, ეს არის უკვე ჩვენთვის ბოლო გაფართხალება, არა მხოლოდ ჩვენი სასტუმროებისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი კოლეგებისთვის. გაურკვეველი მდგომარეობის სირთულეზე და მოლოდინის რეჟიმზე საუბრობენ მარჯანიშვილის თეატრშიც, რომელსაც ამ დროის განმავლობაში რეპეტიციები არ შეუწყვეტია, თუმცა თეატრში მიიჩნევენ, რომ კულტურა-ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და გახსნის გადაწყვეტილება დროულად უნდა იქნას მიღებული, რათა დარგმა აღდგენა შეძლოს. ჩვენ არ გახსნილართ მარტიდან. შეიძლება დავალება, მე არ ვიცი ახლა, მე არავარ ხელისუფლებაში და წარმოდგენა არ მაქვს დავალებას დროზე აძლევს თუ არა, ეს მე ამას არ ვაფასებ. მე ვაფასებ იმას, რომ ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროს დავალება რო აქვს მიცემული ეკონომიკის აღდგენის, აქ აუცილებლად უნდა მოიაზრებოდეს საშემსრულებლო ხელოვნების აღდგენის გეგმაც. და ეს გეგმა მაწუხებს ყველაზე მეტად. ანუ მანამდე ეს არსად არ იყო მოხსენიებული თეატრი. ნიუტონის თავისუფალი სკოლის დირექტორი აღნიშნავს, რომ სკოლა დასაქმებულების ხელფასებს ამ დრომდე უპრობლემოდ ისტუმრებს, თუმცა ეს სკოლის სამომავლო განვითარების ხარჯზე ხდება, ხოლო თუ სკოლები გაზაფხულზე არ გაიხსნა, ვითარება პირველ რიგში მოსწავლეებისთვის გართულდება. მინიმუმ შეიძლება კონკრეტული პარამეტრების შემუშავება, რომ აი თუ ესეა და თუ ესე იქნება, მეგობრებო, მაშინ აი ესე შვები და უშოთ გადავდივართ შერეულ მოდელზე. თუ ესე იქნება, მაშინ ისე ვიხურებთ, ან და თუ ესე იქნება, მაშინ მთლიანად ვიხსნებთ. ახლა ესეც არ არის ცნობილი და ეს არის, მე მგონი, მთავარი პრობლემა. ანუ ამას დავუშვათ ხვალ, რომ ვიღაცამ თქვას, რომ მოდით ახლა ორ დღეში სწავლა იწყება, ასევე ძალიან რთული პრობლემა იქნება უკან გადმოწყობა. კერძო ბაღში იუჯი ამბობენ, რომ სკოლებისგან განსხვავებით ბაღებში ვითარება რადიკალურად განსხვავებული და შესაბამისად მძიმეა. ერთწლიანმა უმოქმედობამ ბაღი გაკოტრების პირამდე მიიყვანა. რაც შეეხება შეღავათებს, ბაღის ადმინისტრაციის უფროსის თქმით ამაზე უარი მიიღეს. ეკონომიკის მინისტრთან ჰქონდა ამ შეხვედრა, სადაც შეკვირდა, ანუ პარლამენტს აუცილებლად გაიტანდა ამ თემას, მაგრამ ვესაუბრე ბიზნეს ომბუდსმენს აპარატს და საბოლოო მივიღე პასუხი, რომ ქონების გადასახადი ჩვენ არ მოგვეხსნება. როგორც ხედავთ, ის ბიზნესები, რომელმაც ჩაკეტილ მდგომარეობაში თითქმის ერთი წელი გაატარა, გახსნის მოლოდინშია, თუმცა ამ დრომდე უცნობია კონკრეტულად რა დროს მოხდება მათი გახსნა.